როგორც გითხარით, გადაცემას რუსთავი ორის დამფუძნებლის და ყოფილი მკვლობელის ეროსი კიცმარიშვილის გარდაცვალების თემით ვიწყებთ. ჩვენ ჩაგვერთვებიან ადამიანები, რომლებიც ახლოს იცნობდნენ მას და მათ შორის არიან ისეთებიც, რომლებიც მას სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე ეკონტაქტნენ. უკვე რამდენიმე საათია ეროსი კიცმარიშვილის ოჯახის წევრები და მეგობრები მის საცხოვრებელ სახლთან ყიფშიძის ქუჩაზე არიან შეკრებილი. რას ეუბნებიან სამართალდამცველები კიცმარიშვილის ახლობლებს და რა ვერსიებს განიხილავენ ისინი? დავიწყოთ ტელეკომპანია თრიალეთის დირექტორი ბადრი ნანიტაშვილი. ერთ-ერთი უკანასკნელი იყო, რომელიც ეროსი კიცმარიშვილს სიკვდილამდე ესაუბრა. ეს მის გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე მოხდა. ბადრი ნანიტაშვილი შემთხვევის ადგილიდან ჩაგვერთვება. მოგესალმებით ბატონო ბადრი, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში, როდის და რის შესახებ ესაუბრეთ თქვენ ეროსი კიცმარიშვილს? საუბარი ქონდა 3:15 წუთზე, დღეს დაახლოებით ერთი წუთი იყო საუბარი, ჩვეულებრივი რაღაც საკითხებზე. ტელეფონის საშუალებით. ტელეფონის საშუალებით. რის შესახებ ისაუბრეთ, რა გეგმები ჰქონდა ეროსი კიცმარიშვილს? დღეს გეგმებზე არ ყოფილა ლაპარაკი, ჩვეულებრივად რაღაცა საკითხზე იყო ლაპარაკი. გუშინ მთელი დღე ვიყავით ერთად, სადაც იყო ლაპარაკი სხვადასხვა გეგმებზე, მის იდეებზე, სხვადასხვა საკითხებზე. ამბობდა, რომ აპირებდა გაეხსნა საკაბელო ტელევიზია და სხვადასხვა და ამ ხნის განმავლობაში ემუშავა სხვადასხვა საკაბელოებში ჩართვებზე. ასევე აპირებდა, რომ გაეხსნა არასამთავრობო ორგანიზაცია და მომზადებულიყო სხვადასხვა არჩევნებისთვის. 2016 ამბობდა ასეთ რაღაცას, რომ 2016 წელში ხო იქნება საპარლამენტო არჩევნები, შემდეგ მოსდევს ერთ წელიწადში ისევ ადგილობრივი არჩევნები, მერე მოსდევს საპარლამენტო არჩევნები. ამბობდა ასეთ რაღაცას, რომ აგერ სამუშაო გვაქვს და უამრავი სამუშაოა და ვიწყებ მუშაობას. ასეთი გეგმები ჰქონდა, ასეთ გეგმებზე ლაპარაკობდა. ბატონო ბადრი, როდესაც დღეს თქვენ ესაუბრეთ ეროსი კიცმარიშვილს, როგორ მოგიჩვენათ მისი განწყობა? რაიმე საეჭო ხო არ შეგიმჩნევათ? ან მას საუბარში ხომ არ უხსენებია ის ადგილი, სადაც იმყოფებოდა იმ მომენტში, საიდანაც გესაუბრებოდა? თან ხომ არ უთქვამს რამე დღის გეგმების შესახებ, რას აპირებდა ის დღეს? ასეთ საუბარი არ ქონია. მე შევეკითხე რაღაცა და იმაზე გამცა პასუხი და ჩვეულებრივი ლაპარაკი იყო, ჩვეულებრივი, როგორც ყოველდღიური, ჩვეულებრივი ენერგიული ლაპარაკი, ჩვეულებრივი კარგი ხასიათის ლაპარაკი. არ ეტყობოდა იქ, რომ ვინმე რამეს აპირებს და ვინმე რამეს ელოდებოდა. იარაღთან დაკავშირებით რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? აქამდე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ იარაღს ეროსი კიცმარიშვილი არ ატარებდა, თუმცა პროკურატურამ გაავრცელა ინფორმაცია ცოტა ხნის წინ იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს 15 ივლისს დარეგისტრირდა მის სახელზე იარაღი. იარაღის ყიდვა უნდოდა, რომ თავი ძმისთვის საჩუქარი უნდა გაეკეთებინა. დაბადების დღე ჰქონდა თავი ძმას და ფიქრობდა, რომ როდის გითხრათ ამის შესახებ? გუშინ გითხრათ თქვენ ამის შესახებ, რომ ის იარაღის ყიდვას აპირებდა, დღეს აპირებდა იარაღის ყიდვას? კი, გუშინ აპირებდა. რამდენად გჯერათ თქვენ თვითმკვლელობის ვერსიის თვლით, რომ ეს შეიძლებოდა ყოფილიყო თვითმკვლელობა? შეიძლებოდა ეს ყოფილიყო უბედური შემთხვევა? თვითმკვლელობას ადამიანი როცა ფიქრობს, მე ასე მგონია, თვითმკვლელობის დროს გეგმებზე, მომავალზე არ ლაპარაკობს და არ არის კარგ ხასიათზე და არ არის იმაზე, არ ლაპარაკობს თქვათ შვილების სწავლაზე უცხოეთში და ლაპარაკობდა იმას, რომ შვილი ისრაელში იყო წასული, ამერიკიდან გაგზავნეს და ისრაელში ომის დაწყების გამო ამერიკაში დააბრუნეს და ასეთ საკითხებზე ლაპარაკობდა და არა რამეს. სხვადასხვა გეგმებზე ლაპარაკობდა, მომავალ გეგმებზე ლაპარაკობდა და ენერგიით იყო და შემართებული იყო იმისთვის, რომ სხვადასხვა საქმეები გაეკეთებინა. ბატონო ბადრი, თქვენ რამდენიმე საათია უკვე იმყოფებით შემთხვევის ადგილზე და ფაქტობრივად ყველა ადამიანი, უახლოესი ადამიანები ეროსი კიცმარიშვილის აგრეთვე მანდარიან, თქვენ მათთან უკვე ისაუბრებით. მათ თუ ქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეროსი კიცმარიშვილი აპირებდა იარაღის ყიდვას? რა თქმა უნდა, ძმას ალბათ ამის შესახებ არ იცოდნებოდა, ალბათ ეს სიურპრიზი იყო, მე ვარაუდობ ასე. იყო, არიან რამდენიმე ადამიანი, რომლებიც ამბობენ, რომ ძმისთვისო საჩუქრად უნდა გაეკეთებინა იარაღი, უნდა ეყიდოს ძმისთვის საჩუქრად უნდა გაეკეთებინა. ასე რომ ამ ადამიანებს არ უკვირთ, რომ მასთან მანქანაში იარაღი აღმოაჩინეს? ვინც იცოდა, რომ ეს საჩუქარი უნდა გაეკეთებინა, ალბათ იმათ არ უკვირთ. კამერების ჩანაწერები თუ ამოიღეს, თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია ამის შესახებ, ვინაიდან სახლი, რომელშიც ცხოვრობდა ეროსი კიცმარიშვილი, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, სათვალთვალო კამერებით არის აღჭურვილი? მე არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს, არავის არანაირი ინფორმაცია არ აქვს ამის შესახებ. არაფერს არ აღწერულა.
დიდი მადლობა ბატონო ბადრი, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. ჩვენ ახლა და სხვა სტუმრები შემოგვიერთდებიან აგრეთვე. ბადრი ნანიტაშვილი იყო პირდაპირ ეთერში, პირდაპირი ჩართვით. გადავიდეთ ვალერი გელბახიანზე. სწორედ მისი პოლიტიკური პარტიის სახელით მიიღო ეროსი კიწმარიშვილმა ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა, ის რუსთავის მერობისთვის იბრძოდა. ბატონო ვალერი, მოგესალმებით. თქვენ ბატონო ვალერი დღეს განაცხადეთ პირდაპირ, რომ თვითმკვლელობა ეს არისო და ეს იყო მიჩქმალვის მცდელობა. რისი მიჩქმალვის და რატომ არ გჯერათ თვითმკვლელობის ვერსიის? პირველში მოგესალმებით და სამზიმარს უცხადებ, რა თქმა უნდა, ოჯახს, მთელ საქართველოს. ბატონ ეროსი დიდი დანაკარგია ქართული საზოგადოებისთვის და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მე გავაკეთე ეს განცხადება იმიტომ, რომ არანაირი მოტივი, არანაირი საფუძველი არ არსებობდა იმისა, რომ ეროსი კიწმარიშვილის სიცოცხლე თვითმკვლელობით დაესრულებინა. სხვა საკითხია თუ უდიერი მოპყრობით და გაურთხევლობით გაუვარდა დაუშვათ. დიახ, მე ეს ვიგულისხმე, როდესაც ახლა საუბრობდა ბატონი ბადრი იმაზე, რომ მართლაც აპირებდა ბატონი ეროსი იარაღის ყიდვას და შეიძლება გაჩნდეს ასეთი ვერსია, რომ ეს იყო უბედური შემთხვევა და ძმისთვის ნაყიდი იარაღი შემთხვევით გაუვარდა. მაგრამ თვითმკვლელობა ეს არის იმდენად დაუჯერებელი, რომ ვინც განსვენებულს იცნობდა, შეუძლებელი, აი ბატონ ბადრის უსვენდით, ანტაშის შეუძლებელია ნებისმიერმა ადამიანმა თქვას, რომ ეროსი კიწმარიშვილს რაღაც სულიერი მოშლილობა ჰქონდა, ან კიდევ დეპრესიაში იყო, ან კიდევ უხასიათოდ იყო. პირიქით, მიუხედავად იმისა, რომ იგი დამარცხდა რუსთავის არჩევნებში, მე ცოტა არ იყოს მიუსამძიმ ესავით მაშინ და უთხარი გული არ გაიტეხო მეთქი და ირიქით მითხრა, რა სამობო, ეხო მეტი ენერგიითო, მეტი შემართებითო, ესო ლოკალური ადგილობრივი ხასიათის არჩევნები იყო და შემდგომში მთელი საქართველოს მასშტაბით უნდა გავაძლიეროთ პოზიციები, რაც შეიძლება მაქსიმალურად გამოვიყენოთ, ასე ვთქვათ, საერთო სივრცეები, არასამთავრობო სექტორი, პრესა, იმისათვის, რომ ჩვენი პოლიტიკური ხედვები, გეგმები, პროექტები საზოგადოებისთვის მისაწვდომი გახდეს. ანუ მას ჰქონდა ამ მიმართულებით ძალიან სერიოზული აი შემართება, ძალიან მაღალი სულისკვეთება და შეუძლებელი იყო დაიჯერო ის, რომ აი ასეთი შემართების ადამიანი თავს იკლავს და ასრულებს თავის სიცოცხლეს, რომ რომელიც მის სიცოცხლეს არ ეკადრებოდა, მის ღირსებას არ ეკადრებოდა. აი ეს ბატონო ვალერი, თქვენ ამბობთ, რომ მას არ ჰქონდა პირადი პრობლემები, რომელიც მას მიიყვანდა თვითმკვლელობამდე. არ გამორიცხავთ, რომ შესაძლებელია ეს იყოს უბედური შემთხვევა? გამორიცხავთ თუ არა, რომ შესაძლებელია ეს იყოს მკვლელობა? თუ ჰქონდა ეროსი კიწმარიშვილს იმდენად დაძაბული ურთიერთობა ვიღაც ვიღაცებთან, რასაც შეიძლებოდა მის ლიკვიდაციამდე მიიყვანა საქმე? Ну, ახლა ბატონ ეროსი იყო ძალიან მრავალფეროვანი ადამიანი. ჰქონდა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მასშტაბები ურთიერთობის და კონკრეტულად ხარავ შეუძლია თქვას, რომ ერთი მიმართულებით მოძრაობდა და ყველაფერი, ასე ვთქვათ, გამჭვირვალე და თვალნათლივი იყო. მოგეხსენებათ, ის რამდენიმე სასამართლო პროცესში იყო ბოლო დროს ჩართული. ჰქონდა საკმაოდ დიდ თანხასთან, ასე ვთქვათ, სადაო ერთ-ერთ ორგანიზაციასთან და შესაძლოა, რომ ყოფილიყო დავა, მაგრამ ეს დავა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ყოფილი გამხდარიყო მკვლელობის მოტივი. არჩევნებთან დაკავშირებით ფინანსური პრობლემები ხომ არ გაჩენილა საარჩევნო შტაბში? არა, მას არ გააჩნდა ფინანსური პრობლემები, ეს შტაბმაც იცოდა და მოსახლეობამაც და მას გაწერილიც ჰქონდა თავის ხარჯები, ასე რომ სხვის იმედებზე და სხვის ესე დონორელ, ასე ვთქვათ, იმედებზე ის არ ყოფილა, საკუთარი სახსრებით მონაწილეობდა, რაც იშვიათია პოლიტიკური პროცესისთვის. აი ზუსტად იმით იყო უზრუნველყოფილი. ამდენად მე ამ მოტივსაც და ამ საფუძველსაც გამორიცხავ. ბუნებრივი არაფერი არ გამოძიება ესეთი პროცესია, რომ ყველა ვერსია უნდა შემოწმდეს. აქ უცნაური არაფერი არის. უბრალოდ მე ვთვლი, რომ ოფიციალური ვერსია, რომელიც გაარსულა შინაგან საქმეთა სამინისტროს, იყო ძალიან აჩქარები. იმდენად, რამდენადაც თავიდანვე ჩნდება ესეთი საეჭო კითხვები, რომელიც ბადებს ეჭვს იმის თაობაზე, რომ რა შეჭირდება ხელისუფლებას, რომ თავიდანვე ფარავს რაღაც დანაშაულს. მოდით ბატონო ვალერი, გავაგზავნოთ ამაზე საუბარი. ორ წუთში საქართველოს პრეზიდენტმა ეს წუთია გააკეთა განცხადება ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მოვისმინოთ ეს კომენტარი და შემდეგ დაგიბრუნდებით. კი ბატონო. დამატებითი ინფორმაცია არ მაქვს. მე მინდა ბატონი ეროსის ოჯახს, მის ახლობლებს მიუსამძიმრო ეს ტრაგიკული ფაქტი. აუცილებლად უსწრაფესად უნდა მოხდეს გამოძიება. ბუნებრივია ამ საზარელ მკვლელობას პასუხი უნდა გაეცეს და პირველ რიგში მე ვიზიარებ ოჯახის წუხარებას ამ
ფაქტთან დაკავშირებით. Ეს იყო საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის კომენტარი, რომელიც მან რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. დაუბრუნდეთ ბატონ ვალერი გელბახიანს. სწორედ ვალერი გელბახიანის პარტიის სახელით მიიღო მონაწილეობა ეროსი კიცმარიშვილმა ადგილობრივ არჩევნებში, ის რუსთავის მერობისთვის იბრძოდა. ბატონ ვალერი, თქვენ ამბობდით, რომ ეს იყო მიჩქმალვის მცდელობა და ეს წუთია განაცხადეთ, რომ შინაგან საქმე და სამინისტროს მიერ გაკეთებული განცხადება სავარაუდო თვითმკვლელობის შესახებ ნაჩქარევი იყო. რომ დაგვიკონკრეტოთ, რატომ თქვენ ამბობთ, რომ ეჭვი გააჩინა ამან თითქოს რაღაცის დამალვას ცდილობდა ხელისუფლება? მე შეგახსენებთ, რომ ესეთი პრეცედენტი იყო საქართველოში, როდესაც გარდაიცვალა საეჭვო ვითარებაში თუ გაურკვეველ ვითარებაში ბატონი ზურაბჟვანია, ჯერ კიდევ გვამი გაცებული არ იყო, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააცელა ინფორმაცია, რომ თვითმკვლელობა იყო. მაშინვე გაჩნდა ეჭვები და დღემდე ეს ეჭვები არ არის გამორიცხული, რომ ის იყო მკვლელობა. და საზოგადოების უმრავლესობას ჯერ არ ეს იყო მკვლელობა. ბაპატია, თქვენ თუ დააკვირდით პრეზიდენტმა, არ ახსენა თვითმკვლელობა, მან თქვა საზარელი მკვლელობა. დიახ, მივაქცია რა თქმა უნდა ყურადღება. აი ამიტომ სიფრთხილეა საჭირო, გამოცდილების გაზიარება საჭირო. ჩვენ დაგვანახა ეგ ჟვანიას პრეცედენტმა, რომ აი ასე გაურცხილოთ ხელისუფლებამ არ უნდა გააკეთოს განცხადებები. მე ძალიან მწუხვარ, რომ კეთდება ხშირად ასეთი უფიქრებელი, ნაჩქარევი განცხადებები, ამა თუ მოვლენასთან დაკავშირებით. გამოუცდილებას ვაბრალი, რა თქმა უნდა, შეგნებულად ეს არ გაკეთებულა, მაგრამ რატომღაც ტენდენცია არ უნდა გამოჩნდეს ისეთი, რომ ჩვენ დავინახოთ იგივე სახელმწიფო ხელისუფლების მცდელობაში, რომ გადაფაროს რაღაცით, რაღაც უნიშნელო ის როლი მიანიჭოს რაღაც მოვლენას და პირიქით. საზოგადოება არის დაინტერესებული, რომ ეს არის ძალიან რეზონანსული საკითხი და არავითარ შემთხვევაში არ უნდა წავიდეს იქით მცდელობა, რომ ეს კითხვები თავიდანვე გააჩინოს და საეჭო გახადოს პროცესი. ამიტომ უნდა თქმულიყო, რომ მიმდინარეობს გამოძიება, დავაზუსტებთ ყველაფერს, თუნდაც მუხლიც კი უნდა ყოფილიყო სხვა, უფრო მძიმე დანაშაულის, ვიდრე იყო თვითმკვლელობა. ასეთით, სხვადასხვა ვიდეოდან თქვენ ამაზე საუბრობთ, მე მინდა ყურადღება გავამახვილო მთავარი პროკურატურის განცხადებაზე, რომლის საბოლოო ვერსია, დააკვირდით, არის ასეთი: მოწმდება და განიხილება მომხდარის სხვადასხვა ვერსიებით. თუმცა ცოტა ხნით ადრე, ამ განცხადებამდე ცოტა ხნით ადრე, პროკურატურამ გაავრცელა პირველი ვერსია განცხადების, სადაც ასეთი რამე იყო ნათქვამი: მოწმდება და განიხილება როგორც თვითმკვლელობის, ასევე მკვლელობისა და სხვა შესაძლო ვერსიების. შემდეგ მკვლელობა და მკვლელობა, ეს სიტყვები ქრება განცხადებიდან და რჩება მხოლოდ მოწმდება და განიხილება მომხდარის სხვადასხვა ვერსიები. სწორედ მაგას მოგახსენებდით, რომ ასე დაბნეული პოზიცია სამართალ დამცველ ორგანოს არ უნდა ქონდეს, მით უმეტეს ასე ვთქვით, ცენტრალურ, ასე ვთქვით, ორგანოს, რომელსაც გამოძიებაზე ზედამხედველობაც ევალება, ხო, და კონტროლი. ამიტომ რომ ყოფილიყო პირველი ვერსია, თუნდაც გაუფრთხილებელი მკვლელობით აღზრულიყო, კიდევი ქონდა ამას საფუძველი და დამაჯერებლობაც შეიძლება ქონოდა, მაგრამ მაინც და მაინც თვითმკვლელობა, ეს უკვე მე მაგალითად მივიღე ძალიან არას აღმაშფოთებლად, გამაღიზიანებლად, ვინაიდან მე არ ვიცი, არ მეგულება ადამიანი, ვინც ეროსი კიცმარიშვილს იცნობდა, იმან იქიდან ერთმა მაინც თქვა ის, რომ რაღაც мотиваცია არსებობდა ისეთი, რომ მას თავი მოეკლა. ბატონო ვალერი, რაზე მეტყოლებს თქვენთვის ეროსი კიცმარიშვილის სიკვდილი? თქვენ გაგიჩნდათ დღეს კითხვა ერთ-ერთ განცხადებაში ამის შესახებ, თქვენ თქვით, თუ რამდენად უსაფრთხო გარემოში ცხოვრობს დღეს ქართული საზოგადოება. ეს ერთადერთი შემთხვევაა, რომელიც თქვენ ამ კითხვას გიჩნდათ? არა, რა თქმა უნდა, მე მხედველობაში მაქვს, რომ არის თავდასხმები, მე ამ შემთხვევაში არავის ინტერესებს არ ვიცავდა, არავის ადვოკატი არ ვარ, ღია პროცესია, ხო, ჩვენ ცხოვრობთ სამოქალაქო სამყაროში, ხო, სოციალურ გარემოში. და იმაზე ხარ უნდა ვიფიქროთ, საკუთარი ფიზიკური, ასე ვთქვათ, არსებობა ჩვენ თვითონ დავიცვათ და ვიაროთ ან ავტომატებით, ან ტანკებით. ჩვენ უნდა დაგვიცვას, რა თქმა უნდა, იმ უსაფრთხოების წესებმა, რომელიც შემოღებულია და რომელიც აკონტროლოს სამართალ დამცავი ორგანოებმა. როცა ხედავ, რომ ქუჩაში ვიღაცას სცემენ, დეპუტატს სცემენ, ჯგუფებს სცემენ, არის რაღაც ორი ბანაკი, სამოქალაქო რაღაც ანტაგონიზმი, არის რაღაც კიდევ სპეციალური, ასე ვთქვათ, ღონისძიებები რაღაც მარგინალიზაციისაკენ, ეს აჩენს ამ კითხვებს, რომ არ რისკი გარემო უსაფრთხო, როდესაც იგივე ის შენობა, სადაც დავუშვა ცხოვრობდა განსვენებული, ხო, დაცული შენობა, თვალთვალო, ასე ვთქვათ, კამერები დგას და ასე შემდეგ. შეიძლება ამ პირობებშიც კი დაისვას კითხვები, მკვლელობა ხომ არისო? ამიტომ ეს მარტო კიცმარიშვილის გარდაცვალების ფაქტი არა, წუხვა რომ ეს მოხდა და ეს ადამიანი დაიღუპა, მაგრამ ხომ აჩენს კითხვას, რომ ჩვენ ვართ რომელიმე
მათ შორის რომელიმე ჩვენთაგანი დაცული რაღაცა ასე ვთქვათ უსაფრთხოების ზომები არსებობს ქვეყანაში რაღაც ისეთი სისტემა რომელიც ამას უზრუნველყოფს ამიტომ მე არ მინდა დავბრუნდე ძველ ხანაში ცხადია მე კიდევ ძალიან წუხარ ამ შედარებას ვაკეთებ მაგრამ გია ჭანტურიას მკვლელობის შემდეგ სადარბაზოში დაუშვათ აღარ განმეორებულა ეს ფაქტი საქართველოში და ის იყო ბოლოს იმ სერიალის ბოლო ნაწილი რითაც გია ჭანტურიას მკვლელობა დასრულდა ამის შემდეგ ამთავრდა ხედრიონის თარეში იმ გვარდიელების იმ ბანდიტური დაჯგუფების აღიკვეთა რაღაც წესრიგში წესრიგის ფარგლებში და თქმა უნდა და ეხლა ეს არ უნდა განმე ამიტომ ხელისუფლების პრესტიჟია რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს გამოძიო რაც შეიძლება ადრე დაადგინოს ის შედეგები რაც დაუშვათ აინტერესებს საზოგადოებას იმიტომ რომ დაუჯერებელი ამ ვერსიით ჩვენ ყვებოს ვინმე ეს აღმოჩენებელი რატომ უნდა მქონდეს მე უკმარისობის გზნობა სამართალდამცველი ორგანოების მიმართ როდესაც მაქვს დაუშვათ პირიქით კეთილი განწყობა ხო მაგრამ როდესაც აი ასე იწખებს გამოძიება ინფორმაციულ უზრუნველყოფას საზოგადოებისას რა თქმა უნდა ჩდება უნდობლობის კითხვები და იმისი შტაბიშტილება რომ რაღაცის მიჩქმალას ხომ არ აქვს ადგილი დიდი მადლობა დიდი მადლობა ბატონო ვალერი ვალერი გელბახიანი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. მე კიდევ ერთხელ ვიდრე გადავიდოდეთ შემდეგ სტუმართან შეგახსენებთ რომ მთავარი პროკურატურის განცხადებაში არის საუბარი იმაზე რომ აღმოჩენილ იქნა ეროსი კიწმარიშვილის სახელზე დღეს 15 ივლისს რეგისტრირებული ცეცხლსასროლი იარაღი რომლიდანაც სავარაუდოდ მომხდარია გასროლა რომელსაც შეეწირა ეროსი კიწმარიშვილი და ჩვენ გავიგეთ ბატონი ბადრი ნანიტაშვილისგან რომ თურმე ეროსი კიწმარიშვილს მას მისთვის პირადად უთქვამს რომ ის თავისი ძმისთვის დაბადების დღის საჩუქრის სახით აპირებდა იარაღის შეძენას. გადავიდეთ შემდეგ სტუმარზე, ახლა ჩვენ ჩაგვერთვება ჟურნალისტი ქეთი ხატიაშვილი, რომელიც ეროსი კიწმარიშვილს გუშინ ესაუბრა და დღეს უნდა შეხვედრო და თუმცა ეს შეხვედრა აღარ შედგა. მოგესალმებით, ქალბატონო ქეთი. მოგესალმებით. ქალბატონო ქეთი, რა სახის საუბარი გქონდათ თქვენ ბატონ ეროსისთან და რასთან დაკავშირებით უნდა შეხვედროდით მას? ეროსი კიწმარიშვილმა გუშინ დამირეკა გვიან საღამოს უნდა და ჩემთან შეხვედრა, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ მე ბავშვთან ერთად ვიყავი ანანურში, ჩვენ თქვით რომ მან მითხრა როგორც კი ჩამახვალ იქნებ შემეხმიანოთ. ხაზი გავუსვათ ამას, თვითონ დაგირეკათ, მან თვითონ ქონდა გეგმები. ალბათ სავარაუდოდ, იმიტომ რომ მან არაერთხელ დამირეკა, რამდენჯერმე დამირეკა, ესე ვთქვათ. და დღეს აპირებდა თქვენთან შეხვედრას. დღეს აპირებდა მე დილით უნდა ჯერ კიდე დილით უნდა შეხმიანებოდი მას, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ ამის ჩვენთან იყო თათფირი სარედაქციო მე ვერ მოვახერხე მასთან შეხმიანება მე ვაპირებდი უფრო მოგვიანებით მასთან დაკავშირებას იმიტომ შემდეგ რაღაც შეხვედრებიც ჰქონდა ჩვენ ვილაპარაკეთ საკმაოდ ვრცლად დაახლოებით 1 საათს ის შესახებ თუ საიდუმლო არ არის იმიტომ რომ საინტერესოა ის შესახებ ფიქრობდა რას გეგმავდა ეროსი კიწმარიშვილი ჩვენ ძირითადად საუბარი ჰქონდა მედიას და ხელისუფლების ურთიერთობებზე საუბარი ჰქონდა უბრალოდ მან საუბარში საუბრა თავის გეგმებზე, მაესტროზე ქონდა საუბარი რუსთავიორზე, იმედზე, მთლიან უფრო დეტალურად რა გეგმები ქონდა მას მაესტროსთან და რუსთავიორთან დაკავშირებით. იცით რომ მას რა თქმა უნდა მაესტროსთან ქონდა დავა სასამართლო დავა რუსთავიორზე თვლიდა რომ ის დაიბრუნებდა რუსთავიორს და ეს მის თვლიდა რომ ეს იყო მისი ტელევიზია, თუმცა არ იყო პერსპექტიულად არ იყო, რეალურად უყურებდა ამ თემაზე, ფიქრობდა რომ ეს მაინც შეიძლება უფრო ხანგრძლივი პროცესი ყოფილიყო და წაიგო, ამიტომ მის თვლიდა რომ უნდა გაეკეთებინა დორჯის მაგვარი პროექტი, ეს იქნებოდა დორჯის მაგვარი პროექტი, რომელსაც ის აპირებდა რომ გაეკეთებინა, იყო ძალიან ოპტიმისტური. ნებისმიერ შემთხვევაში მას შორს მიმავალი ხანგრძლივადიანი გეგმები ჰქონდა. რა თქმა უნდა, ის იყო ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი, ძალიან ენერგიული. რაღაცა საბრძოლო შემართება ქონდა ესე რომ ვთქვათ. ამიტომ მე ჩემთვის იყო შოკი მოულოდნელობა, რომ ეს თვითმკვლელობა ყოფილიყო, ეს უბრალოდ დაუჯერებელი. ქონდა დაუჯერებელია. ეს ჩემთვის რა თქმა უნდა, ეს არის ჩემთვის დაუჯერებელი, იქიდან გამომდინარე, რომ გუშინ ის იყო სრულიად როგორ გითხრათ. მან მინდა გითხრათ, რომ მან რამდენიმე სერიოზული დიდი პოლიტიკური პარტია წააგო თავის კარიერის დროს და ის არჩევანი დეპრესიაში და არ იყო მიდრეკილი. დაუშვათ რაღაცა პესიმისტური განწყობებისკენ, ყოველთვის უცდიდა თავის დროს და თვლიდა რომ ეხაც დადგებოდა მისი დრო. რაღაცა თვითონ პოზიტიური ადამიანი იყო, ამის თქმა მინდა წარმოუდგენელია რომ თავი მოეკლა.
Ях მე აქვე უნდა დავამატო რომ წინა გადაცემაში წინა არჩევანში აგრეთვე ჩვენ გვერთვებოდა ეროსი კიცმარიშვილი არჩევნების მეორე ტურამდე რამდენიმე დღით ადრე იმ კანდიდატებთან ერთად რომლებმაც ერთად დაუჭირეს მხარი ნაციონალურ მოძრაობას და ისიც უნდა გავიხსენო რომ იმდენად ენერგიულად იყო ის განწყობილი ზოგადად რომ ჟურნალისტის როლსაც კი ასრულებდა და მიკროფონს აწვდიდა თავის კოლეგებს ქალბატონო ქეთი ბოლო შეკითხვა მექნება თქვენთან თქვენ რა ვერსიას დაიჯერებით გამოძიების რომ ვერსიას გავიგეთ რომ თვითმკვლელობის ვერსიის თქვენ ახლავე უკვე არ გჯერათ. Იცით რა მიჭირს ახლა რაიმე თქვა ალბათ გამოძიებას მაინც და დაველოდოთ და გავიგოთ მოტივი რა მოტივ შემოგთავაზებს გამოძიება მე ძალიან მიჭირს თქვა თუმცა აქვე უნდა ითქვას რომ ეროსი არ იყო მარტივი ადამიანი მას ჰქონდა ძალიან როგორც ვალერ გელბახიანმა სწორად შენიშნა ძალიან მრავალმხრივი და მრავალფეროვანი ურთიერთობები ჰქონდა ყველა მიმართულებით ამავე დროს იყო ცოტა კონფლიქტური ცოტა ავაჭურისტიც ძალიან რთული ადამიანიც იყო ამავე დროს ამიტომ მე ძალიან მიჭირს ეხლა რაიმეს დაჯერება თუმცა ისიც მიჭირს თქვა რომ გაუვარდა იარაღი აი არ ვიცი ძალიან მიჭირს რაიმეს თქვა ჩემთვის ეს მკვლელობას უფრო გავს ჩემთვის თუმცა არ მინდა რომ წინასწარ რაღაცა დასკვნები გავაკეთო მაინც დიდი მადლობა პრაიმტაიმის ჟურნალისტი ქეთი ხატიაშვილი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. ბუნებრივია ეროსი კიცმარიშვილის გარდაცვალება ჟურნალისტებს შორის განხილვის მთავარი თემა. ახლა ჩვენ ჩაგვერთვება ტაბულას რედაქტორი თამარ ჩერგოლეიშვილი. მოგესალმებით ქალბატონო თამარ. გამარჯობა. ქალბატონო თამარ, სოციალურ ქსელში გავრცელებულ განცხადებაში თქვენ დაუკავშირეთ ეროსი კიცმარიშვილის გარდაცვალება რუსთავი ორთან დაკავშირებულ გამოძიებას, ვიდრე თქვენ მიპასუხებდეთ. მე მინდა წავიკითხო სწორედ პრაიმტაიმის ინტერვიუდან, ბოლო ინტერვიუდან ორი ამონარიდი, სადაც სწორედ რუსთავი ორზე საუბრობს თვითონ ეროსი კიცმარიშვილი. ციტატა: რაც შეეხება ჩემი და ჩემი პარტნიორების ბრძოლას რუსთავი ორის დაბრუნებისთვის, ხელისუფლება ჩემს პარტნიორებთან გარკვეული ალიანსის გზით ცდილობს რუსთავი ორზე გავლენა მოიპოვოს. რა ტიპისა და როგორი ალიანსის დამყარების მცდელობაა, არ ვიცი. ძალიან საინტერესო დეტალია კალაძის განცხადება რუსთავი ორთან დაკავშირებით. მან განაცხადა, რომ ტელევიზიას მისი მეპატრონე დაიბრუნებს. Და კიდევ ერთი ციტატა ამავე ინტერვიუდან: რუსთავი ორთან დაკავშირებით შემიძლია პირდაპირ და ყოველგვარი ირონიის გარეშე გითხრათ, რომ თუ რამე გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს იქნება კლასიკური პოლიტიკური გადაწყვეტილება და არასამართლებრივი. აი ასე ფიქრობდა და ასე თვლიდა ეროსი კიცმარიშვილი. თქვენი დამოკიდებულება როგორია ამ საკითხისადმი? კი ბატონო, პირველ რიგში მინდა მიუსამძიმრო მის მეუღლეს, მის შვილებს, მის მშობლებს, მის ახლობლებს. ან ტრაგიკული ამბავი მოხდა. ბუნებრივია გადაჭრით და ვერაფერზე ვერ ვისაუბრებთ, გამოძიება მიმდინარეობს, უბრალოდ გამოძიება უკვე დაიწყო ისე, რომ პირველივე სამართალდამცავთა პირველივე განცხადებიდან გახდა ეჭვები. რატომ დაიწყო გამოძიება თვითმკვლელობის თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით? რა შუაშია თვითმკვლელობა? იმიტომ რომ ეს არის სამართალდამცავთა დისკრეცია. და იმ მომენტისთვის ისიც კი არ იყო დასაბუთებული რამ განაპირობა თვითმკვლელობის ფაქტორი. მხოლოდ შემდეგ გვიან 10 საათზე დაიდო ინფორმაცია პროკურატურსა და ახლობით 10 საათზე პროკურატურის განცხადება დაიდო, სადაც საუბარია იმაზე, რომ ის თითქოს მან დღეს დაირეგისტრირა იარაღი და დღესვე შესაძლოა ამითვე მოიკლა თავი. დიახ, თქვენ არ ვიცი თუ ქონდათ საშუალება მოგესმინათ მისი მეგობრების განცხადება იმ შესახებ, რომ ის ამბობდა პირდაპირ რომ მართლაც აპირებდა იარაღის ყიდვას დღეს თავის. ეს ბადრინ ანიტაშვილის განცხადება. ბადრინ ანიტაშვილისგან, დიახ, დიახ. ხო, ნუ არ ვიცი, ხა მე ესე ადამიანები სხვადასხვა, ხო. ფაქტია, ბადრინ ანიტაშვილის პირველი განცხადება ვნახე მე, რომ მას არ ის არ აპირებდა თავის მოკლას და ხო, ამიტომ ესეც ეჭვს ბადებს არა? დიახ. მას შემდეგ რაც პროკურატურამ გაამჟღავნა ის, რომ ვთქვათ, თურმე დღეს დაურეგისტრირებია იარაღი, ანუ ვინც იძიებს ის აფცელებს განცხადებას, რომ თვითმკვლელობის მუხლით დაიწყო გამოძიება, თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით და ისვე არეგისტრირებს იარაღს. თავისთავად ეს არ შეიძლება სანდო ინფორმაცია თიქნეს მიღებული თუ თქვა სხვა ფაქტორთა ერთობლიობა არ უწყობს ხელს. ეხლა რომ მიუყვეთ მოვლენებს ქრონოლოგიურად. მე აქ იმასაც დავამატებთ, თქვენ თუ მოისმინეთ ქალბატონო თამარ აგრეთვე იმის შესახებ, მე ვისაუბრე უკვე და მაყურებელმა ეს იცის, რომ პროკურატურის განცხადებაც შეიცვალა. პროკურატურის განცხადებაში ჯერ იყო საუბარი თვითმკვლელობისა და მკვლელობის შესახებ, მაგრამ შემდეგ ეს სიტყვები გაქრა საბოლოო განცხადებიდან და ახლა აქ მხოლოდ წერია, რომ მოწყდება და განიხილება მომხდარის სხვადასხვა ვერსიები. ეს განაპირობა ცხადია საზოგადოებრივმა რეაქციამ, იმიტომ რომ თვითმკვლელობის ვერსია არავინ არ დაიჯერა და პირიქით ამან გარკვეული ბუნდოვანება და დამაჯერებლობა მოაქვს.
მოაკლო პროკურატურის და სამდოგადო სამართალდამცავთა საქმიანობას. შესაბამისად პროკურატურამ ფლექსიბილურობა გამოიჩინა და საზოგადოების განწყობას აუწყო ფეხი. ამიტომ ეს პირიქით კიდევ უფრო არადამაჯერებელს ხდის მათ მოქმედებებს. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ცხადია, მე გადაჭრით ვერაფერს ვერ ვისაუბრებ. უბრალოდ მე მინდა რომ გავყვეთ ყველაფერს ქრონოლოგიურად. ის რომ რუსთავი 2 არის ბიძინა ივანიშვილის სამიზნე, ეს ახალი ამბავი არავისთვის არ არის. ის უჩვეულოდ გულწრფელი ადამიანია და ამაზე ხშირად უსაუბრია, მაგრამ საგულისხმოა ამხრივ და ბატონ ეროსისაც მიუქცევია ყურადღება, როგორც მე არ მქონდა წაკითხული ეგ ეს ინტერვიუ, მე მქონდა მხოლოდ მაესტროს მონაკვეთი წაკითხული, როდესაც ჩემი დასკვნა დავწერე და ჩემი შეხედულება დავწერე Facebook-ზე. რამდენიმე დღის წინ კახკელაძემ ვიცე-პრემიერმა ენერგეტიკის მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ რუსთავი 2 დაუბრუნდება კანონიერ მფლობელს. Ну, ჯერ ახლა უკიდურესი შეზღუდულობა თუ უბიძგებს ადამიანს ასეთი განცხადება გააკეთოს, იმიტომ რომ ეს ხომ მის წინ აღმდეგ მუშაობს, როგორ შეიძლება ვიცე-პრემიერმა იცოდეს, ვინ არის რუსთავი 2-ის კანონიერ მფლობელი, არის თუ არა კანონიერ მფლობელი ის, ვინც დღეს არის მფლობელი რუსთავი 2-ის და დაუბრუნდება თუ არა, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს სასამართლომ, მაგრამ როდესაც ვიცე-პრემიერი ამას აანონსებს წინასწარ, უკვე თავიდანვე იკვეთება პოლიტიკური მოტივი იმ სასამართლო პროცესში, რომელიც შესაძლოა გამართოს რუსთავი 2-თან დაკავშირებით. ეს ერთი. მეორე, ამის შემდეგ ხდება ის, რომ ეროსი, ისედაც ვიგებთ ყველანაირი წყაროდან, რომ რუსთავი 2-ზე მზადდება რაღაცა შეტევა და თქვათ, აი აგვისტოშივე უნდა თითქოს მოთავება იმის, რომ რუსთავი 2 გამოგლიჯონ ახლანდელ მფლობელებს და თქვათ დაუბრუნდეს ეგრეთ წოდებულ კანონიერ მფლობელს. მათ ამის შესახებ საჯაროდ განაცხადა კიდევაც სასამართლო პროცესის დროს. კი, გიგი უგლავაც განაცხადა, არა მარტო გიგი უგლავა, მე ხარ ჩვენ ყველანი იმას საუბრობთ, რაც გვესმის, ხო? მათ შორის გიგი უგლავაც. მესამე, თვითონ ბატონი ეროსი აძლევს ინტერვიუს ამასთან დაკავშირებით, რომ მედიაზე ბიძინა ივანიშვილის კონტროლი ძლიერდება და სააკაშვილი თუ ამას ნაჯახით აკეთებდა, ესეთი ფრაზაა, თუ არ ვწდები, შევარდებოდა ხოლმე, ამას ბიძინა ივანიშვილი ისე აკეთებს, რომ ცდილობს თვითონ არ გამოჩდეს, აი ზუსტად ესეთი ფრაზაა. და მეორე დღეს ადამიანს პოულობენ ავტოფარეხში მკვდარს გვერდით იარაღით, რომელზედაც ამბობენ თურმე, რომ იმ დღეს დაირეგისტრირა. აი თქვენ მითხარით ახლა, არ ჩდება კითხვები ამასთან დაკავშირებით? კითხვები ჩდება, რა თქმა უნდა, და ყველა ელოდება ყველა ჩვენი სტუმარი ამას აცხადებს, რომ ელოდებიან გამოძიებას. რამდენად ენდობით თქვენ გამოძიებას? მე გამიჭირდება ფარცხალაძის უწყებას ვენდო, მე გამიჭირდება ფარცხალაძის უწყებას ვენდო. ჩვენ ქონია ესეთი შემთხვევები, როდესაც მნიშვნელოვან საქმეებთან დაკავშირებით გაჩენილა კითხვები და გამოძიება ჩაუტარებია შემდეგ რესპექტაბელურ, ვთქვათ, საგამოძიებო სტრუქტურებს, ისეთებს, როგორიც არის მაგალითად ფედერალური საგამოძიებო ბიურო. არ ვიცი ხა ამ შემთხვევაში ეს უწება იქნება შესაბამისი, მაგრამ არსებობს სხვა შესაძლებლობებიც, რომ ექსპერტიზა გააკეთოს იმ ვთქვათ საგამოძიებო სამსახურმა, რომელსაც არანაირი დაინტერესება ამ საქმის მიმართ არ აქვს. ფიქრობ, ეს უკეთესი იქნება. კიდევ ერთხელ ვამბობ, არანაირად გადაჭრით ამაზე საუბარი არ შეიძლება, არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება, მაგრამ როგორც დღეს ამ ამბის გავრცელებიდან დღემდე იქცევა საქართველოს სამართალდამცავი სტრუქტურები, იქცევიან მათი თითოეული განცხადება ბატებს დამატებით ეჭვებს. მე თქვენივე განცხადებით გავაგზელებ თქვენ საუბარს, თქვენ სოციალური ქსელით გავრცელებულ კომენტარში ასეთი რამეც თქვით: ნებისმიერი შეტევა რუსთავი 2-ზე ეროსი კიცმარიშვილის თვითმკვლელობის ვერსიას საფუძველს გამოაცლის და დამარწმუნებს, რომ დაკვეთილ მკვლელობასთან გვაქვს საქმე. კი, თუ დღეს ხვალზე განხორციელდება რუსთავი 2-ზე შეტევა და უახლოეს მომავალში ცხადია, ეს გააძლიერებს ჩემ ეჭვს, რომ ეს იყო დაკვეთილი მკვლელობა, თუ რასაკვირველია გამოძიება რუსთავი 2-თან. და თუ რასაკვირველია, კი, და თუ რასაკვირველია გამოძიება მარდადო ისეთი ვერსია, ისეთი შედეგი, ვთქვათ, რომელიც გამორისხავს ყველანაირ კითხვას და ეს შედეგი არ იქნა გამყარებული რომელიმე მიუკერძოებელი საგამოძიებო სააგენტო იქნება ეს თუ სამსახურის მიერ. და კიდევ ერთი, არ შემიძლია რომ ქალბატონ თეატრულოკიანს არ გამოვეხმაურო, დღეს მან ვთქვათ მოუწოდა საზოგადოებას, რომ სპეკულაციებისგან თავი შეიკავოს. ქალბატონ მინისტრს მინდა უთხრა, რომ ის წარმოადგენს გუნდს და თავად თვითონ და მისი გუნდი ყოველგვარი გამოძიების და სასამართლოს გარეშე წინამორბედ მთავრობას ამხელდა ყაჩაღობაში, უწოდებდა მონსტრებს, უწოდებდა მათ რაღაც მკვლელებს და ასე შემდეგ. ცხადია, ქალბატონი თეას და მისი გუნდის უსაქციელობა არ ახსნის სხვების უსაქციელობას და არ გაამართლებს არც ერთ შემთხვევაში, მაგრამ ერთია, როდესაც ხელისუფლება გამოძიების გარეშე
ახცელებს ჭორებს ფაქტობრივად და მეორეა, როდესაც მედია იქნება ეს პოლიტიკური ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები თუ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები სვამენ კითხვებს გამოძიებასთან დაკავშირებით და თუნდაც სპეკულირებენ ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ესეც დემოკრატიული პროცესის ნაწილია, რომ კითხვები გაჩნდეს სამართალდამცავთა საქმიანობასთან დაკავშირებით. და ამ კითხვებს პასუხი უნდა გაეცეს. დიდი მადლობა ქალბატონი, თამარ ჩერგოლიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ დაბრუნდებით ამ თემით უკვე სტუმრებთან ერთად, უმრავლესობიდან ზურა ბაბაშიძე და ოპოზიციიდან გიორგი ბარამიძე იქნებიან ჩვენი სტუდიის სტუმრები. ჩვენ გვექნება დებატები, აგრეთვე თქვენ გელოდებათ ექსკლუზიური ინტერვიუ იური ლუცენკოსთან, რომელიც აცხადებს, რომ ვანო მერაბიშვილი სტრასბურგის სასამართლოში მოიგებს. დაგველოდეთ ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.